უარი დახმარებაზე პოლიტიკური ნიშნით თელავში, სოფელ, კურდღელაურში ამბობენ, რომ ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს დახმარებაზე უარი ქართული ოცნების წარმომადგენლებთან შეხვედრის გამო უთხრა. სოფლის ბრალდებებს თელავის მუნიციპალიტეტში უარყოფენ, ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ სტიქიით დაზარალებული მოსახლეობა ორ ნაწილად დაყო ხელისუფლების მომხრეებად და ოპოზიციის მხარდამჭერებად. რა რეალობაა სოფლებში წინა საარჩევნოდ? ნახეთ სიუჟეტი კახეთიდან. სოფელ კურდღელაურში იხსენებენ, რომ რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნების წარმომადგენლების ვიზიტის შემდეგ მათთან სოფლის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ბეჟან გოგიტელაშვილი მივიდა და დახმარებაზე კატეგორიული უარი უთხრა. მიზეზად კი მათი კოალიციასთან ურთიერთობა დასახელდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები იყვნენ, თითოეული ოჯახი გააშუქეს, დაზარალებულებია ყველაფერი აღწერეს და ეს ყველაფერი რომ მივიდა ჩვენი საბჭოს თავმჯდომარის ყურამდე, საყვედური გამოგვიცხადა, რომ რაღამ ეს ყველაფერი გააშუქეთ და ეს შეხვედრები და ეს ყველაფერი ეს აღწერეთ, რომ არანაირი დახმარებას აღარ მიიღებთ. ცისმარი ბებოშვილი ერთ-ერთი ათასობით დაზარალებულ შორის, რომელსაც სტიქიამ სახლის მინაშენი მთლიანად დაუნგრია. თუმცა ბებოშვილების შენობაზე დაწყებული აღდგენითი სამუშაოები მოულოდნელად შეჩერდა. მოიტანეს მასალა, დააყენეს მუშა, კორონები უნდა გეეკეთებინათ და არ გავიდა 1-2 საათი და მოვიდა ისევ პრარაბი და თქვა, რომ მასალა უნდა გავიტანოთ, არა ხერხდება ამ სახლის დაკეთებაო. ცდელობის მიუხედავად მეცხრე არხმა სოფელ კურდღელაურის რწმუნებულს ვერ მიაკვლია. თელავის გამგებელს კი მოსახლეობის ბრალდებების არ სჯერა. იმას, რომ ბევრი ოჯახი საკომპენსაციო სიაში პოლიტიკური ნიშნით არის გამოტოვებული, ქართულ ოცნებაში წადასტურებენ. კოალიციაში განმარტავენ, რომ ამ საკითხზე მათი იურისტები მუშაობენ. ყველა ოჯახში, სადაც დაზიანებაა სახურავისა, მივდივართ, ვაკეთებთ. ისეთი რამ, რომ ქართული ოცნების წევრი მივიდა და იმის გამო, რომ სახურავი არ შეკეთე, არის აბსურდი. მოსახლეობა ხელისუფლებამ დაყო ორ ნაწილად პოლიტიკური ნიშნით, ფაქტიურად თავის მომხრეებად და ოპოზიციის მომხრეებად, და სწორედ ზარალის ანაზღაურებაც ასეთ რეჟიმით მიმდინარეობს. თელავში სტიქიის შედეგად დაზარალებული ათობით ოჯახი დღეს დახმარების მოლოდინშია.